ადამიანი ცხოვრების 70 წლის მანძილზე 13 წელს ლაპარაკში, 6 წელს ჭამაში, ხოლო 23 წელ ძილში ატარებს. ალბათ ყველას აინტერესებს რა არის სიზმარი. უბრალოდ ჩვენი ფანტაზიის ნაყოფი თუ ის რაც გვინდა რომ რეალობაში მოხდეს. სიზმარს მხოლოდ ვიზუალური მხარე ახასიათებს. ის არ მოიცავს სუნს და გემოს. ან შავ-თეთრია, ან ფერადი. ხშირად სიზმარები მეორდება. შეიძლება დაგესიზმროთ რომ დაფრინავთ, ეცემით, მახეში ხართ გაბმული. ხვდებით მეგობრებს უცნაურ ადგილას ან თუნდაც უცხოებს ხვდებით ნაცნობ ადგილას. ზოგ სიზმარში ისეთ სიტუაციაში ხართ რომ გაქცევა გინდათ, მაგრამ ვერ ახერხებთ. არაფერი გამოგდით. მიჩნეულია რომ ყოველი ჩვენგანი ღამით საშუალოდ 5 სიზმარს ხედავს. ხოლო ამახსოვრდება მხოლოდ ის სიზმარი, რომლის მიმდინარეობის დროსაც ეღვიძება. საუკუნების განმავლობაში ადამიანები ცდილობდნენ აეხსნათ სიზმრის ფენომენი. სიზმრის ერთ-ერთი ახსნის მიხედვით, სიზმარი მისტიკური მოვლენაა, რომ ძილის დროს ადამიანს შეუძლია სხვადასხვა დროში, ადგილსა და განზომილებაში იმოგზაუროს. ზოგჯერ ადამიანები მოგზაურობენ მომავალში და წინასწარმეტყველებენ რა მოხდება. ასეთ სიზმრებს წინასწარმეტყველური სიზმრები ეწოდებათ. საერთოდ უძველეს შეხედულებათა მიხედვით, სიზმარი უმაღლეს ძალათა ზემოქმედების შედეგია. ამიტომ იგი ყოველთვის რაიმე აზრს შეიცავს, რომელიც ჩვენს მომავალს ეხება და ნათელს ფენს მას. ახლა კი მოგიყვებით რამოდენიმე ძალიან საინტერესო ფაქტ სიზმრების შესახებ. ბრმებსაც აქვთ სიზმრები. ადამიანები, რომლებიც დაბადებიდან არიან ბრმები, რა თქმა უნდა სიზმრებსაც ვერ ხედავენ. თუმცა ის ადამიანები, რომლებიც დაბადების შემდეგ დაბრმავდნენ, ჩვეულებრივ ხედავენ სიზმრებს. ძილის ამნეზია. თუ გაღვიძებისთანავე არ ჩავიწერს სიზმრებს, რომლებიც ჯერ კიდევ გვახსოვს, რამოდენიმე წუთის შემდეგ ისინი სამუდამოდ გაქრებიან. ამ ფაქტის ასახსნელად ყველაზე ცნობილი თეორია ფროიდს ეკუთვნის. ფროიდის რეპრესიის თეორიის მიხედვით, ყოველი ჩვენი სიზმარი ჩვენს სურვილებს უკავშირდება. შესაბამისად, ჩვენი ტვინი ბლოკავს იმ სურვილებს, რასთან გამკლავების უნარიც არ გააჩნია. სიზმრებში ვხედავთ მხოლოდ იმას, რაც გვინახავს. სიზმრებში ხშირად შეიძლება შევხვდეთ ადამიანებს, რომლებსაც არ ვიცნობთ რეალურ ცხოვრებაში. თუმცა ეს სახეები არ არის ჩვენი ფანტაზიის ნაყოფი. ეს იმ ადამიანთა სახეებია, რომლებსაც ოდესღაც შევხვედრივართ. შესაძლოა მკვლელი ჩვენს კოშმარში იყოს ადამიანი, რომელიც ბენზინგასამართ სადგურზე ყავს ნანახი რამოდენიმე წლის წინ. ერთი შეხედვით წარმოუდგენელია, მაგრამ თუ დავფიქრდებით რამდენ ადამიანს შევხვედრივართ ცხოვრების მანძილზე, მაშინ სულაც არ მოგვეჩვენება ეს აბსურდად. შავ-თეთრი სიზმრები. ადამიანების დაახლოებით 12% შავ-თეთრი სიზმრები აქვს. ასევე სხვადასხვა ადამიანების სიზმრების შესწავლისას საერთო შინაარსის აღმოჩენა შეიძლება. ხშირად გვესიზმრება თითქოს მოგვდევენ, თითქოს მივბივართ ძალიან ნელა, ან ადგილზე ვეცემით, გვაგვიანდება, დაუფრინავთ, გამოცდაში ვიჭრებით. ვხედავთ სექსუალური შინაარსის სიზმრებს, ცოცხალი ადამიანების სიკვდილს, ან ვესაუბრებით გარდაცვლილ ადამიანებს. ასევე კოშმარის გავლენა იმ ადამიანებზე უფრო მაღალია, ვინც ფერად სიზმრებს ხედავს. როგორც ჩანს, სიზმრების ფენომენი ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე შესწავლილი. თუმცა უდაოდ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მოვლენაა ჩვენს ცხოვრებაში.